კი ბატონო, ბატონო დავით, ნინო ბუჯანაძე იქნება არგუმენტების მეორე ბლოკის სტუმარი. მან რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ ქართულმა უცნობამ უტიფრობაში და უპასუხისმგებლობაში გაუსწრო ნაციონალურ მოძრაობასო. რას უპასუხებდით მას? ბოლო შეკითხვა. ისმენთ. არაფერს არ უპასუხებდი, მოვიკითხავდი, დიდი ხანია არ შეხვედრი ვარ. ახალ წელს მივლოცავდი, წარმატებებს უსურვებდი პოლიტიკურ საქმიანობაშიც და პირად ცხოვრებაშიც. მოხდა ისე, რომ დედაქალბატონო სულ სხვადასხვა მხარეს ვართ ხოლმე ბარიკადების, ასე ხელისუფლება ოპოზიციაში ჩვენი ცხოვრება აც და ერთმანეთს, მაგრამ ამის მიუხედავად ყოველთვის ვახერხებდით ქონოდა ძალიან საქმიანი და ქვეყნის საკეთილ დღეოდ მიმართული ურთიერთობა, ძალიან ძიმე წამებშიც კი, მაშინაც კი, როდესაც ქვეყანაში შესაძლოა აღარ იყო ხოლმე დარჩენილი დაპირისპირებულ მხარეებს შორის კიდევ ორი ადამიანი, ვინც ერთმანეთს ესაუბრებოდა. მე ამას ვაფასებ ქალბატონოში, ცხადია ძალიან ბევრ მის პოლიტიკურ ხედვას არ ვიზიარებ, მაგრამ ვუსურებ წარმატებებს. მე მგონია, რომ ქალბატონ ნინო და მისი პოლიტიკური გუნდი, ეს არის მნიშვნელოვანი პლუსი ამ ქვეყნისთვის, დღეს რომ ვთქვათ პარლამენტში არ არიან წარმოდგენილი, ეს არაფერს არ ნიშნავს. დარწმუნებულია, რომ ის აკეთებდა და დღესაც აკეთებს ძალიან ბევრს თავისი ქვეყნისთვის, ისე როგორც მას წარმოუდგენია სწორად და ისე როგორც ის თვლის საჭიროდ.